ცნობილი თურქი და გერმანელი კინოპროდიუსერების ვორკშოპი მიმდინარეობს სასტუმრო ლეოგრანდში. საავტორო კინოს ფესტივალის ფარგლებში მასტერკლას თემაზე მედა ფესტივალები გულენ უსტუნი და ტობიას პაუზინგერი მართავენ. პროექტი ოთხდღიანი ინტენსიური ვორკშოპების სერიას მოიცავს: ფილმების ონლაინ დისტრიბუცია, მარკეტინგი, სოციალური მედია, ფინანსების მოპოვების ინოვაციური მიდგომები. თემებზე კინოსკოლის მონაწილეებს გამოცდილება საზღვარგარეთიდან მოწვეული სპეციალისტები გაუზიარებენ. კინოსკოლის მიზანს ახალგაზრდებში პროფესიული უნარჩვევების განვითარების ხელშეწყობა და კვალიფიკაციის ამაღლება წარმოადგენს. საღამოს ევროპის მოედანზე განათლების სამინისტროს კილო ხელოვნების განვითარების პროგრამის ფარგლებში გადაღებული ფილმის სომალელი ტყვეების ჩვენებაც გამართება. რაც აქვთ მათ გამოცდილება, იგივე გამოცდილებას ვღებულობთ ჩვენს. ანუ როგორია ფილმის გადაღება, ანუ პროდიუსინგი როგორია, მარკეტინგი, დიახ, აი რა, ყველაფერი საინტერესოა ძალიან. აჭარის განათლების, კულტურის და სპორტის სამინისტრო ბიაფრის ფარგლებში აფინანსებს კინოსკოლას. 4 დღის განმავლობაში მაღალი დონის ექსპერტები ჩაატარებენ მასტერკლასებს ისეთ თემებზე, როგორიც არის ფესტივალების ორგანიზება, მარკეტინგი, გაყიდვები, ნუ ყველაფერი ის, რაც რეჟისორს და პროდიუსერს სჭირდება იმისათვის, რომ წარმოაჩინოს თავისი ნაშრომი.